ჩვენი ჯიბიდან წყალში გადაყრილი მილიონებია. შეფასებენ ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის წევრები ბათუმში ჭაჭის თაურის ინფრასტრუქტურის დაზიანებას. ლაშა ადამიანს თქმით, ობიექტს, რომელიც ქალაქში ტურისტების ერთ-ერთ სანახაობას უნდა წარმოადგენდეს, ფუნქცია აქვს დაკარგული. უფრო მეტიც, ნაგავსაყრელადაა აქცეული ფასადი კი დაზიანებულია. აღნიშნული ობიექტი 3 წლის წინ გაიხსნა და იგი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე ირიცხება. ქალაქის მერი პასუხისმგებლობას ტერიტორიის ერთლარად გასხვისების გამო წინა ხელისუფლებას აკისრებს. ბათუმის მერის განცხადებით, ჭაჭა თაურის შენობის ნაწილი მერიას, ნაწილი კი ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის. გიორგი ერმაკოვი მიიჩნევს, რომ ობიექტის მიმდებარე ტერიტორია მოვლილია და ადამიანის პრეტენზია რადისონის მიმდებარე ტერიტორიასთან დაკავშირებით უნდა ჰქონდეს, რომელიც წინა ხელისუფლების დროს უპირობოდ გასხვისდა. ეს არის წყალში გადაყრილი მილიონი, რომელიც ჩვენი ჯიბიდან დაფინანსდა და სამწუხაროა, რომ ადგილი, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველი, რადგანაც დღესაც კი ტურისტები ამ ადგილს სტუმრობენ, არის ნაგავსაყრელად ქცეული. ეს არის აშკარად ხელისუფლების უუნარობის გამოხატულება. მიმართავ, რა თქმა უნდა, მთავრობის თავმჯდომარეს და ეკონომიკის მინისტრს, რადგანაც სწორედ აჭარის ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის ეს ტერიტორია, რომ უმჯობესია გაწმინდონ, მოასუფთავონ, რადგანაც ჩვენ არ გვაქვს დასაკარგი არცერთი თეთრი. მერიის საკუთრება არის ნახევარი მარჯვენა მხარე, პორტის მიმდებარე ტერიტორია, მარცხენა მხარე არის ეკონომიკის სამინისტროს, ანუ ჭაჭა ტაუერი და ჭაჭა ტაუერის მიმდებარე ტერიტორია მოვლილია. რაც შეეხება გვერდით ტერიტორიას, რომელიც წინა ხელისუფლების დროს იქნა გასხვისებული. ეგ საუბარი არის რედისონის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც გზის საფარი არ არის ზუსტად მოულელი, რომელიც იქნა გაყიდული ვალდებულების გარეშე.